მოგესალმებით, ვისაუბროთ კანადის ვიზის შესახებ. საქართველოს მოქალაქეს და ასევე სხვა ქვეყნის მოქალაქეებს ჭირდებათ კანადის ვიზა სტიკერი პასპორტში იმისთვის, რომ ადამიანის შეუშვან კანადაში. ამისათვის არის საჭირო, რომ ჩაბარდეს საბუთები, გაიგზავნოს აპლიკაცია საბუთებთან ერთად კანადის საიმიგრაციო სამსახურში და იქ შემდგომ ოფიცერი განიხილავს ამ ინფორმაციას, თქვენ რასაც გააგზავნით. პირველ რიგში მინდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ არ ვაგზავნით ყალბსაბუთებს, რომ რა თქმა უნდა კანონით არის აკრძალული, რაც გააჩნია ადამიანს თვითონ საბუთები, იმას ურთავთ. რა არის ამისთვის საჭირო? პირველ ეტაპზე ჩვენი მომსახურების თანხა გადასახდელი პირველ ეტაპზე, მაგას გეტყვით რამდენი არის ბოლოში. შემდგომ არის ჩვენ გადახდის შემდგომ უგზავნით ინვოისის მერე შემდგომ ჩვენ უგზავნით კითხვარს. კითხვარი არის ქართულ ენაზე, რუსულ ენაზეც გვაქვს, რომელსაც ადამიანი ავსებს. რაც მოიცავს ეს კითხვარი? ეს კითხვარი მოიცავს ინფორმაციას, სახელი, გვარი, დაბადების თარიღი, სად დაიბადა, შეიცვალა თუ არა ადამიანმა სახელი, გვარი, ზოგი ქორწინებით იცვლის სასურველია, საერთოდ არ შეიცვალოს ხოლმე, მაგრამ ვისაც შეცვლილი აქვს ოფიციალურად, ოფიციალურად ეს ინფორმაცია ეთდება ქონდა თუ არა რაიმე ვიზებზე უარი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს კითხვა, რაც სწორად უნდა შეივსოს, სად მუშაობს, რა მისამართზე, რა პოზიციაზე, რომელ თვიდან, რომელ წლიდან და სამსახურს რაც შეეხება არამოქმედი სამსახურზეა კითხვა, წინა სამსახურები, მათ შორის კითხვა არის სამხედრო ვალდებულებასთან დაკავშირებით, ანუ ჯართან. უფრო მამაკაცებს ესამდა, როდიდან ისაუმრა, როდიდან იმსახურა, რა თანამდებობა ჰქონდა, რა პოზიცია ჰქონდა, რა წოდება ჰქონდა, რა სპეციალობა ჰქონდა, რომელ რიცხვიდან, თვიდან, წლიდან, რა ადგილას იმსახურა. მათ შორის არის კითხვები განათლებასთან დაკავშირებით. სკოლა, კოლეჯი, ინსტიტუტი, უნივერსიტეტი, რა ფაკულტეტი, ინფორმაცია მშობლებზე, სახელი, გვარი, დაბადების თარიღები, რითი არიან დასაქმებული, თუ ვინმეს გარდაცვლილი ყავს, გარდაცვალების თარიღი. ინფორმაცია მეუღლეზე, აქ თუ არა ხელი მოწერილი, ყოფილ მეუღლეებზე, შვილებზე, მათ შორის გერებზე, ანუ მეუღლეს შვილების შესახებაც. ინფორმაცია, სახელი, გვარი, დაბადების თარიღები, სად იმყოფებიან, რა საქმიანობენ და მათ შორის არის კითხვა, რა ქვეყნებში ხარ დამყოფი ბოლო 5 წელი, იმ ქვეყანაში, რა ქალაქებში იყავი, ტრანზიტით იყავი, ოჯახი მოინახული, ბიზნესით, საქმით, რომელ თვეს, რომელ წელს ჩახვედი, რომელ თვეს და წელს დატოვე ის ქვეყანა. მათ შორის ყველა ქვეყანა ითვლება, სადაც კი ტრანზიტითაც რომ იყავით, ან გადაფრენით, ან ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი არის დეტალურად ჩასაწერი. ასევე როდის გინდათ კანადაში ჩასვლა, რამდენი ხნით გინდათ, რაზე მიდიხარ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან რთული, უდიდესი დიდი ანკეტა, რომელიც ივსება. ეს უნდა შეივსოს პროფესიონალის მიერ, იმიტომ რომ თვითონ ადამიანი ამას იოლად ვერ შეავსებს. როგორც ჩვეულებრივი ადამიანი მანქანის ძრავას ვერ დაშლის და ვერ აწყობს, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი პურს თონეში ვერ გამოაცხობს, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი წორს და ნამცვრებს ვერ გამოაცხობს, ისე არის ისიც სირთულე. თან ამ აპლიკაციას აუცილებლად უნდა დაერთოს დოკუმენტაცია, რომ ადამიანს აქვს რაღაც გარკვეული თანხა, ადამიანი ფლობს ქონებას, თუ აქვს, ან მისი მეუღლე ფლობს სამსახური, ერთვება შემდეგი დოკუმენტები. მე ჩამოვთვლი მაქსიმალურ დოკუმენტაციას, მაქსიმალს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად თქვენ ყველა საბუთი უნდა გქონდეთ, რაც კი გააჩნია. მაქსიმალურად შეიძლება ზოგი საბუთი ადამიანს არ ქონდეს, ეს არ აუშავს, რაც აქვს, იმას დაურთავთ. ეს არის, დავიწყოთ აქედან, ეს არის პასპორტი პირველ რიგში, ძველი პასპორტები, იმიტომ რომ ახალი და ძველი პასპორტებით სასურველია ყველა იყოს, იმიტომ რომ ყველა უნდა დასკანირდეს. სკანირდება ყველა გვერდი, სადაც შტამპია, ვიზა, სადან ამყოფი ეს, რა თქმა უნდა, დადებითად მოქმედებს, თუ ადამიანს აქვს კარგი სამოგზაურო ისტორია,
და კარგი სავიზო ისტორიაც მათ შორის. ასევე ეს პასპორტები პირადობა იქნება საჭირო თუ უცხოეთში იმყოფება სასურველია ბინადრობის მოწმობა თუ არა აქ არაუშავს შეიძლება ისედაც მაგის გარეშეც ჩაბარება თუ ლეგალურად და არალეგალურად მაინც შეიძლება კანადის ვიზაზე განაცხადის ჩაბარება. მისამართი სადაც იმყოფებით აუცილებლად უთითებთ იმ მისამართს სადაც თქვენ იმყოფებით ამ მომენტში, თქვენ თქვათ იტალიაში თუ ხართ აუცილებლად იტალიის მისამართი უნდა იყოს, თუ საქართველოში ხართ საქართველოს. ეთითება საცხოვრობდით და ასე შემდეგ. ყველაფერი სრული ინფორმაცია ამ კითხვარში თქვენ გასცემთ პასუხებს. ორი ვარიანტია. პირველი ვარიანტი არის მე გიგზავნით Word-ის ფაილს, თქვენ ამას გახსნით, გადმოიწერთ კომპიუტერში, პასუხებს იქვე გასცემთ, შეინახავთ და შევსებულს ელექტრონულ პოსტალზე გამომიგზავნით. ან მეორე ვარიანტი, ამობეჭდავთ ამას, შეავსებთ ხელით, ოღონდ სრულად უნდა შეავსოთ. აი კითხვა როგორ ჟღერს მაგალითად თქვენი დაბადების რიცხვი, ანუ ის კი არ უნდა დაწეროთ დავიბადე 1980, არა უნდა დაწეროთ 15 იანვარი 1980 წელი. სრულად უნდა გასცეთ პასუხები ამ ძალიან დეტალურად, იმიტომ რომ ანკეტა ამას ითხოვს. შემდგომ თქვენ კითხვას რო შეავსებთ, გამომიგზავნით, ან ამობეჭდავთ, ხელით შეავსებთ, მერე გადავუღებთ სურათებს და გადაღებულს ჩამიგდეთ WhatsApp-ში ან ელექტრონულ პოსტაზე. შემდგომ მე უნდა შევქნა პროფილი. პროფილზე იქნება ჩვენ გაიკეთებთ ელექტრონულ პოსტას, მოგცემთ პაროლს, პროფილზე წდომას, რაც არც ერთი არავინ ადამიანი თქვენ, არც ერთი კომპანია, არც ტურისტული, არც არავინ პიროვნება ამ თქვენ პორტალზე წდომას არ მოგცემთ. ჩვენ მოგცემთ username და პაროლს. თქვენ თვითონ შეძლებთ შესვლას, ნახვას, რა პროცესია, რა სიტყვენ, დადებითია, უარყოფითია თუ დამატებით საბუთი უნდა თქვენ თვითონ გააკეთოთ. რასაც არავინ თქვენ ამას არ მოგცემთ. ასევე მოგცემთ იმას, რომ თქვენ ჩაგიგდებთ შევსებულ აპლიკაციას, სადაც ეწერება ყველაფერი, რასაც თქვენ გიკარნახებთ იმ ანკეტაში გადავიტანთ, გავაგზავნით და თქვენ გექნებათ ეს აუცილებლად შენახული. შემდგომ ვიზებზე რაღაც რო დაჭირდეთ, ეს ან კითხვარი აპლიკაცია გექნებათ შევსებული და უკვე გეცოდინებათ ყველა დეტალი, რასაც არც ერთი კომპანია ან შემსები ოპერატორი თქვენ არ გაძლევთ. თქვენ იმათ შემთხვევაში არ გაქვთ არაფერზე წდომა, წარმოდგენა არ გაქვთ, რა განიხილება, როდის განიხილება, როდის ჩაბარდა, რა ჩაწერეს, რა დოკუმენტაცია დაურთეს. ჩვენ შემთხვევაში თქვენ ხედავთ ასევე თქვენ რა საბუთებსაც მოგვაწვდით, ჩვენ ვასკანირებთ, თარგმანში გეხმარებით, ჩვენ თვითონ გითარგმნით რაღაც გარკვეულ თანხაში დოკუმენტაციას, რა დაგჭირდება დოკუმენტაციას. მე ჩამოვთვლი მაქსიმალურს, მაგრამ თქვენ იქიდან უნდა მოგვაწოდოთ ის, რაც გაგაჩნიათ. თუ პიროვნება არ იმყოფება ქორწინებაში, შესაბამისად იმას ქორწინების მოწმობა არ აქვს. თუ შვილები არ აქვს, შვილების დაბადების მოწმობა არ აქვს. ეგ არაუშავს. მაგის გარეშეც შეიძლება რაც გვაქვს მაქსიმალურად საბუთებს დავთ. რა საბუთებია ესენი? პასპორტი, ძველი პასპორტები, სამსახურიდან ცნობა სასურველი ინგლისურზე იყოს. თუ არა გაქვთ სამსახური, გაქვთ თქვენი ბიზნესი, ინდმეწარმე სამონაწერი, ინდმეწარმე საბუთი, შპს საბუთი, შპს სამონაწერი, შპს სამონაწერი რეესტრში ინგლისურადაც კეთდება, თუ ქართულად გაქვთ ჩვენ თვითონ გითარგმნით ამას, უძრავი ქონება, ეს იქნება ბინა, აგარაკი, მიწა, შეიძლება გაქირავებული გაქვთ რამე კონტრაქტი შეიძლება იყოს. პლუს ამის გარდა გარაჟი, აი ნებისმიერი რაც კი ქონება, უძრავი ქონება არის თქვენ სახელზე ან თანა მესაკუთრე ხართ ამონაწერი. ამონაწერი შეიძლება შევუკვეთოთ ინგლისურადაც რეეს, ან ჩვენ თვითონ გითარგმნით ის რაც არის ქართულ ენიდან ინგლისურ ენაზე და გეხმარებით ამის თარგმნაში. პლუს ამის გარდა ჩვენ თვითონ ამოვიღებთ ამას. შემდგომ ბანკიდან ამონაწერი, თქვათ, ბოლო 6 თვის, 1 წლის, 3 თვის სასურველია, რაც მეტი უკეთესი, სადაც ჩანს ბრუნვები, ხელფასის ჩარიცხვები. პლუს ამის გარდა ეს ამონაწერი სასურველია ინგლისურ ენაზე იყოს, ოღონდ აუცილებლად არა ბანკს უნდა გამოართოთ ეს ამონაწერი, უნდა მობაილ ბანკში შეხვიდეთ, იქიდან PDF ფაილის სახით ჩამოიტვირთოს.
და ის ამას ჩვენ გამოგიგზავნით, ამას ჩვენ ავტვირთეთ. ასევე სასურველია ბანკიდან ცნობა, რომ თქვენ გაგაჩნიოთ გარკვეული თანხა 10, 15, 20,000. შეიძლება თქვენ ვინმემ დაგიდოთ ეს თანხა ბანკში და გამოართოთ ცნობა ნაშტის შესახებ. ეს არის ერთგვერდიანი ცნობა, ინგლისურ ენაზე უნდა გამოართოთ პირდაპირ და სასურველია ესეც გქონდეთ. პლუს შეიძლება ამონაწერი როგორც პირადი ბარათების, ასევე შეპესეს ამონაწერი, მეწარმეს ამონაწერი, რაც მეტი იქნება უკეთესი. შემდგომ არის სამოქალაქო საბუთები, ეს არის ქორწინების მოწმობა თუ ქორწინებაში ხართ ოფიციალურად. ჩვენ თვითონ გითარგმნით ამას ინგლისურ ენაზე. თუ არ არის ნათარგმნი, თქვენ ან გვისკანირებთ, გვიგზავნით, ესეც შეიძლება, შეგიძლიათ დაგვისკანიროთ ეს საბუთები და გამოგიგზავნოთ. შეგიძლიათ ჩვენთან მოიტანოთ და ჩვენ დაგისკანირებთ. თბილისში ვართ პარლამენტთან, ასე ვთქვათ, ახლოში, მაგრამ სანამ თქვენ მოხვალთ ინვოისი, თანხას იხდით და მე უკვე ამ ყველაფერს ვაკეთებთ. ისე ტყუილად არ ვიბარებთ ხალხს. სალაპარაკოთ, ასე ვთქვათ, ისე შეგიძლიათ დაგვირეკოთ რაღაცა მცირე კონსულტაციას გაგიწევთ, მაგრამ დიდი ხნის საუბრის დრო არ აქვს. პლუს ამის გარდა შვილების დაბადების მოწმობები. ამასაც ჩვენ გითარგმნით. რატომ არის ეს ყველა საბუთი კარგი? იმითით, რომ ეს ამტკიცებს კავშირს თქვენ ქვეყანასთან, რომ თქვენ ყარად ხართ, თქვენ ქვეყანაში ყავთ შვილები, გაქვთ სამსახური, მეუღლე ყავთ, კოძრავი ქონება გაქვთ და ასე შემდეგ. შემდგომ შეიძლება ავტომობილის თქვენ ფლობაში ტექპასპორტი, ორივე მხარე. პირადობა ორივე მხარეს სკანირდება, საჭიროა, თქვათ, პასპორტი ყველა გვერდზე, სადაც მონიშნულია რამე. ასეთი ტიპის ნებისმიერი მაგალითად საბუთი ეს იქნება პუწოვკა, წასვლის ის ბილეთის რაღაც ამონაწერი, რომ თქვენ უცხოეთში იყავით სასტუმროს რაღაცა ძველი ჯავშანით, სადაც თქვენ დარჩით, აი რაც კი ყველაფერს ამტკიცებს, რომ თქვენ უცხოეთში დადიოდით, ბილეთი ქონდათ, შტამპი ქონდათ, საზღვარი გადაკვეთეთ ყველაფერი. მათ შორის მნიშვნელოვანი ასევე ინფორმაცია მოითხოვეთ თუ არა სხვა ვიზები და ქონდათ თუ არა უარი, არ დამალოთ ესენი, იმიტომ რომ კანადა ხედავს ამერიკის უარს, კანადის უარს, ბრიტანეთის უარს, ირლანდიის, ზელანდიის, ავსტრალიის უარებს ხედავენ. თუ თუნდაც დეპორტი ქონდათ, ეს ყველაფერი უნდა ჩაწეროთ. ეს ხელს კრიტიკულად არ უშლის. ცნაბედის მონახევრია, ჩვენ ვავსებთ აპლიკაციას, ვაგზავნეთ სრული ინფორმაციას. შემდგომ რა ხდება? რა არის მოსაკრებელი? ვიზის მოსაკრებელი არის 100 კანადური დოლარი, 85 დოლარია ბიომეტრია. ბიომეტრია ბარდება 185 კანადური დოლარი. ეს არის 400 ლარი. 400 ლარი გაქვთ თქვენ ხარჯი. თუ თქვენ ხართ 14 წლის ზემოთ და ბიომეტრია, ანუ მანამდე კანადის ვიზაზე ბოლო 10 წელი არ ჩაგიბარებიათ, მაშინ თქვენ იხდით 400 ლარს. ამაში შედის ბიომეტრიის ჩაბარება. ბიომეტრია არის თითების ანაბეჭდების ჩაბარება, თითების ანაბეჭდების ჩაბარება. ეს ბარდება კანადის სავიზო ცენტრში, არა საკონსულოში. საკონსულოში თქვენ არ გიბარებენ, კონსული თქვენთან ინტერვიუს არ გადის, თქვენ იქ არ ჭირდებათ, თქვენი საბუთები და აპლიკაცია იგზავნება და პასუხიც მოდის სისტემაში პროფილში, რომელსაც ჩვენ ხედავთ. პასუხი მოდის ზოგადად 1 თვიდან 3 თვემდე, საშუალოდ ყოფილა რომ მაქსიმუმ 5 თვე გაწერილა. თუ დადებითი პასუხი მოდის, ჩვენ გაძლევთ ფურცელს, თქვენ ამ ფურცლით მიდიხართ კანადის სავიზო ცენტრში, აბარებთ ამ ფურცელს, აბარებთ თქვენ პასპორტ, 1 კვირით იგზავნება თვითონ სავიზო ცენტრი აგზავნის ამას კანადის საკონსულში გიკრავენ ვიზას. ვიზა ზოგადად მრავალჯერადი, 10 წლიანი, ჩასვლის მომენტში გაქვთ ყოფნის უფლება 6 თვე იქ თითო ჩასვლაზე. მაგას მესაზღვრე წვიტავს და სტიკერი ეკრობა შიგნით, მაგალითად ბრიტანეთის არის ელექტრონული ვიზა, მაგრამ ეს ასევე ზელანდია და ავსტრალიაც არის ელექტრონული ვიზა, მაგრამ აქ არის სტიკერი, როგორც ამერიკულ ვიზაში. ის სადაც წერია ვიზიტორ ნიშნავს, რომ თქვენ ხართ ვიზიტორი. ეს არ არის სამუშაო ვიზა, ეს არის ჩასვლის ვიზა, სასტუმრო ვიზა, ბიზნეს ვიზა, ასე ვთქვათ, და აწერია ვიზიტორი. თქვენ არავინ არ მოგატყუოთ, სამუშაო ვიზები კეთებათ სხვანაირად, ამას აკეთებს კომპანია, რომელიც კანადაშია, იმათმა უნდა მოგიწვიოს და კეთება 1 წელი მინიმუმ და იქ
1000 თუ 1500 კანადური დოლარია მინიმუმ გადასახდელი. ერთი წელი კეთება და ნებართვა უნდა გამოართვან ამერიკის კანადის თავრობას იმისთვის, რომ თქვენ მუშაობის ნებართვა მოგცენ კანადაში. ცოტა რთულ LMI ქვია იმას, აი მაქსაბუც ასე ვთქვათ რა. ეს არის ჩვეულებრივი სასტუმრო ვიზა, თქვენ ჩახვალთ კანადაში, კანადის ვიზით თქვენ არ გაქვთ უფლება ამერიკაში ჩახვიდეთ, ამერიკული ვიზა ცალკე გინდათ. რამე თუ ისეთი კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ მომწეროთ და მირეკოთ კითხოთ. პლუს ამის გარდა რა გვრჩება? ეს იგზავნება, ჩვენ ვასკანირებთ, გიგზავნით ყველაფერზე წვომას გაძლევთ. შანსები არის, ასე ვთქვათ, 50-50, ზოგს აძლევენ ამ ვიზას, ზოგს არ აძლევენ, ეს არის დამოკიდებული კონკრეტულად კონსულზე. საბუთები მიდის აპლიკაცია კონსულზე, ის კითხავს თქვენ ბიოგრაფიას, თუ თქვენ იმას მოეწონეთ, ის გაძლევს თანხმობას, თუ არა უარს. უარის შემთხვევაში მეორედ თქვენ აღარ იხდით 400 ლარს, თქვენ იხდით 220 ლარს, იმიტომ რომ ბიომეტრიას აღარ აბარებთ. ბიომეტრიაზე უნდა ჩაგწეროთ ნებისმიერ კანადის სავიზო ცენტრში, თბილისშიც არის. ვაკეში ჩაგწერთ, მიხვალთ, იქ არაფერს არ იხდით. თითების ანაბეჭდებს ჩააბარებთ ერთხელ და ის ყოფნის 10 წელი. მეორე ჩაბარება შეიძლება ეგრევე, ოღონდ სასურველია დამატებითი საბუთები თან დაურთოთ კიდე, რომ უფრო кейსი გაძლიერდეს. შემდგომ აი ეს არის სამსახურიდან ცნობა, რამე ვიღაცას თქვათ უძრავი კონება გაქირავებული, შეიძლება კონტრაქტი, ჩარიცხვები, აი რაღაც ფინანსური ისა, ნებისმიერი დოკუმენტაცია, თუ ვინმე სპორტსმენია, თქვათ ჯილდოები, დიპლომები, აი ყველაფერი შეიძლება ჩვენ დავურთოთ თქვენ кейსს და გავაგზავნოთ და ეს განიხილება. თუ უარია, შემდგომ არ არის შეზღუდვა, შეგიძლიათ ეგრევე კიდე მეორე აპლიკაცია გავუშვათ. ოღონდ მეორე აპლიკაცია დაждდება 220 ლარი, მხოლოდ 100 კანადური დოლარი, იმიტომ რომ ბიომეტრიის თანხას 85 კანადურ დოლარს 180 ლარს აღარ იხდით, ასე ვთქვათ, პირველად 400 ლარია. ჩვენ მომსახურების თანხას მოგწერთ მერე. ქვემოთ ამ ვიდეოს ქვემოთ იქნება კითხვარი, რომელიც შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და შეავსოთ. დიდი კითხვარი არის, ოღონდ ერთ მომენტს მიაქციეთ ყურადღება, რომ თუ არის კითხვა, თქვათ პირველი მეუღლე, მეორე მეუღლე, მესამე მეუღლე, არ მიაქციოთ ამას ყურადღება, თუ თქვენ მაგალითად ერთხელ ხართ ქორწინებაში, უბრალოდ მეორე, მესამე მეუღლის გამოტოვებთ. თქვათ მეორე შვილი, მესამე შვილი თუ ერთი ყავთ, მხოლოდ ერთს ჩაწერთ. მეორე, მესამე, მეოთხე შვილის ველებს უბრალოდ გამოტოვებთ, ან გადახაზავთ. რაც არ გიხებათ, იმ პუნქტებს გამოტოვებთ. თქვათ ჯარი არის, რომ ქალბატონებსაც აქვთ მოხდილი, ასე ვთქვათ, ჯარი სამხედრო, ისინი უთითებენ. პოლიცია, თქვათ, ვინმე ძალოვან სტრუქტურებში ასეთი ტიპის ინფორმაციაც იწერება. ყველაფერი უნდა იყოს სწორად, იდეალურად, არანაირი ტყუილი, იმიტომ რომ თუ ტყუილს დაგიჭირეს 5 წლიან ბანს არ შესვლას დაგადებენ, მათ შორის ვიზების უარის შემთხვევაში თუ ქონათ სხვა ვიზებზე უარი, არ დამალოთ, ყველაფერი ჩაწერეთ. და ჩვენ მოგეხმარებით კანადის ვიზის აპლიკაციის გაგზავნაში. ჩვენ ვაგზავნით, ჩვენ არ პირდებით ვიზებთ. ჩვენ გიკეთებთ ხარისხიანად, მაქსიმალურად, რომ თქვენ კონსულთან მაქსიმალურად წარადგინოთ ეს საბუთები, ოღონდ თქვენ პირად გასაუბრებას არ გადიხართ ამერიკის ვიზაზე, პირად გასაუბრებაზე გიბარებენ. აქ არ გიბარებენ, ოღონდ აქ საბუთები არის ასატვირთი ამ სისტემაში და გადასაგზავნი. ამ საბუთებსაც ატვირთულს ჩვენ გიგზავნით, თქვენ ელექტრონულ პოსტაზე ინახავთ, მათ შორის პაროლებს, მათ შორის აპლიკაციას, რასაც სხვა თქვენ ამას არ გიკეთებთ. მინდათ გისურვოთ წარმატება, მე მგონი ყველა თემას შევეხე. კიდე თუ რამე ესეთი კითხვები იქნება, ესე იგი ვიზის მოქმედების ვადა არის 10 წელი, ანუ ბიომეტრიის მოქმედების ვადამდე, ან პასპორტის მოქმედების ვადამდე. თუ ვინმე აქვს მაგალითად 3 წლიანი პასპორტი მოქმედება, შეუძლიათ ამ პასპორტით გააგზავნოს, მაგრამ როცა უკვე თუ თანხმობა მოვა, შეუძლია შეცვალოს, აი იყოს 10-იანი და იქნება 10 წლიანი ვიზა, ასეც შეიძლება. თუ რაიმე საბუთი ატვირთვა დარჩა, ამაშიც შეგვიძლია დავეხმაროთ, რომ გადაუგზავნოთ და
ჩვენ შეგვიძლია მაქსიმალურად დავეხმაროთ ამ საკითხში, რომელიც ეხება კანადის ვიზის აპლიკაციის გაგზავნაში. მინდა გისურვოთ წარმატება.